მე ლუკა ჩემი დღეს გადავიღებ Brawl Stars. ხო გახსოვს ჩესტონ ფენგი რო გავაკეთე ჩემ main account-ზე, თა რომ აწერია ID რო არა მაქვს შეყვანილი. აქ არა მაქვს ID შეყვანილი. ისე მიჩვენებ ჩემ აქაუნტზე როგორ უნდა გადავიდე და მეგობრებო, ყველაზე საოცარი რაღაც დაგანახოთ. ეხა გაჭედა თუ რა მოხდა? დაგიბრუნდებით, ან აზზე მოვიდა. ყველაზე საოცარი რაღაც უნდა დაგანახოთ. დღეს Brawl Box-იდან და Big Box-ში უკვე დაინახეთ ფრენკი რომ მოვგდი და Brawl Box-იდან არის ლეგენდარი ბრავლერი. და ეს არის ეს ბრავლერი 12-ვე ბრავლერიდან სენდი. სენდი ამოვაგდეთ მეგობრებო. და მე დღეს ვითამაშებ სენდით, ფრენკი და სენდი. მისიები მაქვს და მოვხოდავ სენდის. იმედია მეგაბოქსიდანაც იქნება ბრავლერი. ბევრი მაქვს შესაძლებელი ახლა და მოდი დუოს მისიას შევასრულებ სენდითი. შევირბენ და ვითამაშებ. მეგაბოქსში უჭველი ვიცი ხუთი კლიკი რო იქნება. დრო იყო რომ რამე განსაკუთრებული ბრავლერის დაგდება და სენდი დააგდო ბიჭო ხო არ მიღადავები. სენდი პირველ ლეგენდარი ბრავლერი მეორე დამოვაგდე ერთი სპაიკი და სენდი. როგორც გახსოვთ ჩემ მინი აქაუნტზე უბრალოდ ჩემმა დააჭირა, იყო 6 კლიკი და მე გავხსენი. იქნებოდა ის რა ქვია, ფრენკი ყოფილიყო ან რამე ეგეთი ბრავლერი და აი ცხოვრებაში მაგრა გამიხარდა. პირველად დავაგდე, არ იდი არ ვიცი, ჩემ დედაშვილის აქაუნთი უნდა წავშალო საერთოდ და ჩემ დედაშვილს აქვს დაგდებული და არაფერია ეგ მაინც. მთავარია მე დავაგდე ჩემს აქაუნთზე ფრენკი და ფრენკი კი არა სენდი და მაგრად მიხარია ფრენკის დავაგდე. აი არ ვიცი დღეს გაკვეთილები დასრულდა და გავხსენი ეს Brawl Box არაფერი არ იქნება მეთქი და ტრიალებს და სენდი. თქვენ არ იცით რა მაგრა მიხარია ეხლა. ბიჭო. ხო არ მიხედავ სენდი რანაირად სენდი. წყნარდი. შევუვარდეთ და მოკლად ეს მაიმუნური ნიტაც და მოვიგეთ ეს რა თქმა უნდა მოვიგებთ. ნუ რაღაც ტექნიკური ხარვეზი. დაგიბრუნდით. მოხსნათ ეს ჩვენი ერთი ჩესტი. რა თქმა უნდა, სენდის მივცემ ყველაფერს შანსი არ არის სენდის რო არ მივცე. სენდი უნდა გამაქვს უკვე. გამაქვს რომ მეყოლება სადღაც რამდენიმე თასს რო ავიმატებ. დინამაიკზე რო იქნება 7-ით მეშვიდე ლეველზე მეყოლება. დიახაც მისიებს შევასრულებ და მთელი იმედია ამომივა, თუ ამომივა უფრო კაი. მეგაბოქსიდან ორი დღეს ორი მეგაბოქსი გავხსენი და ხუთი კლიკიანი მეთქი ორივეში და დამწყდა გული და მერე Brawl Stars-მა თქვა რომ კაი მოგცემ შენ ლეგენდარ ბრავლერსო და გაჩუნდიო და ფრენკსაც მოგცემო. დრო იყო უკვე. და მომცა სენდი. მერე სენდის სკინსაც ვიყიდი და მერე სენდს მოვხოდ და ის ხო რა მაქვს ვიყიდი. არა მაინტერესებს ჩავრიცხ ყველაფერს გადავრიცხავ სენდი ამოვაგდე ბიჭო ხო არ მიღადავები. ლეგენდარი ბრავლერი სენდი, ფრენკი და სენდი. რა ვთქვა, აღარ ვიცი ბიჭო. გუშინ წინ ამოვაგდე ამომიგდო ჩემ მეგობარმა ჩემ აქაუნტზე სურჯი და მე ჩემ აქაუნტზე რომელიც არავის არ აქვს, იმიტომ რომ ID არა მაქვს შეყვანილი აქ, აღარ ვიცი საიდი შევიყვანო და ამის გამო იქნება და არც მინდა რომ სხვამ აიღოს ეს აკაუნტი უკვე. მე მეგონა ერთი მივცემ ვიღაცას მეთქი ამ აკაუნტს, მეთქი ერთი საცოდავი აკაუნტი იქნება. აი როცა ID შევყვან პირველად მაგ დროს შევქმენი და საერთოდ ამ აკაუნტზე საერთოდ არ ვიყავი და ნერვებს მიშლიდა რა, იმიტომ რომ არაფერს არ მიგდებდა ყველას უგდებს მეთქი მინი აკაუნტზე და მე რატო არ მიგდებს მეთქი გავამწარდი და წაშლა მინდოდა უკვე და რო დამიგდო სენდი და ფრენკი წავშლი კი არა ისე კიდე. არასდროს არ წავშლი ამ აკაუნტს. მიხვდნენ რომ უძანს ზონაში იმოკვდებიან. იმდენი ფარქებიანები ვართ. ამ ვიდეო რატო არ მქონდა მაგ დროს ჩართული? რა მაგარი იქნებოდა. მოდი ავიღოთ. ვიცოდი რომ Brawl Box-ი მაინც მაგარი არის მეთქი და თვითონ გამოამჟღავნა. იმედია კაი ვიდეო გამოდის. ვაიმე. მადლობა 12 გამომწერისთვის. თუ 11 გამომწერისთვის. უბრალოდ ყველაზე ცუდი იცი რა არის? აი ლუკა გეიმი თუ გამერი რო აწერია. სტრიმი მქონდა რა და გამაიწერეთ ყველას არხიო და მაგეიმმა ეხლა გამიუქმეს რა ლაივი რომ მორჩა და ძალიან სამწუხაროა ვინც ეგ გააკეთა. და ამის გამო მეც ავსქროლავ ვინც ლაივში იყოს კომენტარებში დაწერეთ ვინცსაც აქვს არხი გამოწერილი და ვისაც არ აქვს გამოწერილი. ვისაც ქონდა გამოწერილი და გამეუქმეთ გამოწერილი იმ სტრიმიდან დაწერეთ კომენტარებში. რომ თქვენც გაგიუქმოთ. ყველას შემოვუწმევ თუ არ დაწერთ. აი დარდი რა მე ეხლა არ მქნება არაფერი და არც არაფერი არ მომენდომება და იმდენი თქო იქნება გამაიწეროთ არხი უკვე რა ვიდეოც მიდევს ყველაში მაქვს ეს სათქმელი გამაიწეროთ არხი, გამაიწეროთ არხი. აი გიოსთან ერთად რო გადავიღეთ, შეიძლება უკვე აღარ გადავიღოთ, იმიტომ რომ Brawl Stars რაღაც პრობლემები შეიქმნა, რატომ არ ვიცი რა, აღარ უშვებს თუ ბანი დაედო თუ რაღაცა ეგეთი, მეც ერთხელ ეგრე მომივიდა, მაგრამ გამოასწორე. მისია შევასრულე. 501-ს გადავიყვანე. აუ, ერთი წუთი დაგიბრუნდებით მეგობრებო, რაღაც ტექნიკური ხარვეზი. გიმბრუნდებით მეგობრებო და მე დღეს გავხსნი მეგაბოქს და იმედია 6 კლიკი. 6 კლიკი! ბრაულერი. კაია სენდიზე. და ეს ბრაულერი არის პოკო. ე დებილობა ბრაულერია პოკო. არა უშავს. ყველა რეირი ბრაულერი მყავს. დღეს დავაგდეთ სამი ბრაულერი. დავაგდეთ პოკო, ფრენკი და სენდი და გავხსენით ბროკი. დღეისთვის ძალიან კარგი ვიდეო იყო. ასეთი მაგრის ვიდეოებს კიდევ ერთხელ გავაგრძელებ, კიდევ მაქვს მისიები შესასრულებელი და აუ იმედია ავალთ 45-მდე. დღეს ავალთ 45-მდე და ჰეი ჰეი გაის კი არა. აბა ჰე და აბა ჰო დაგიბრუნდებით რა დაგიბრუნდებით კი არა ვიდეოს გადავიღებ 45-მდე როგორც ავალთ, როგორც ჩანს. აბა ჰე და აბა ხო, დღეს თქვენთან იყო ლუკა TMG, დაბნელდი ვარ რატო არ ვიცი და აბა ჰე.